Მე ვარ მელი ტაბახდავაძე, მიცნობენ როგორც მელის. ინსტაგრამზე მქვია The King Meli. ოღონდ სამეფო საგვარეულოსთან არანაირი კავშირი არ მაქვს. ჩემი პირველი სოციალური ქსელი იყო MSN-ი. მე მგონი აქთან ასაკსაც ვიწახი. Facebook-ზე ვარ ყველაზე აქტიური, რადგან სამსახურის გარდა მეგობრებსაც ვესაუბრები და ასევე არის ჩემთვის სიახლეების წყარო. Instagram-ზეც აქტიურ ვარ, თუმცა იქ ცოტა სხვანაირი ცხოვრება მაქვს. Უფრო ვარჯიში, მოგზაურობა, ჩემი ყოველდღიურობა, სტორები და ასე შემდეგ. მე ვარ აღმასრულებელი პროდიუსერი, უფრო მარტივად რომ თქვა, რეკლამებს ვიღებ. მეორე მხარე არის მოგზაურობა და ვარჯიში. ძირითადად ამას ვაკეთებ ჩემი ცხოვრების 100%. ჩემი Instagram-ი პოპულარული გახდა მას შემდეგ, რაც დავიწყე ვარჯიში და ჩემი ნავარჯიშები ტანის გამომზეურება. ძირითადად ეგ აინტერესებს. რა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ თუ ვინმეს ჯანმრთელ ცხოვრების წესს გაუზიარებ, რატომაც არა. ძალიან აქტიურ სტორებში. ყოველდღე ვცდილობ, რომ რაღაცა დავდო ჩემი დღის განმავლობაში, რა მოხდა. და ფოტოებზე ძირითადად, თუმცა ძალიან მიყვარს ვიდეოების გადაღებას. მაგრამ არასდროს არ მაქვს საშუალება, რომ რაღაც დავჯდე და ვაკეთო ვიდეო, მე დავამონტაჟო, ამაზე ვიმუშაო. ცოტა დიდი დრო ჭირდება ამას, ხოლმე ფოტო მარტივია და სწრაფი. ხშირად არის კომერციული შეთავაზებები, თუმცა ყველას ზოგს ვერ ვახერხებ, რადგან საქართველოში არ ვარ ხოლმე ძირითადი ნაწილი და ჩვენ მოგეხსენებათ მუშაობ. და არ უცალია იმისთვის, რომ ფიზიკურად რაღაცები ვაკეთო, ანუ ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, გვერდზე კიდე რაღაცები ვაკეთო. ამიტომ ძალიან ისეთ მცირედად, მაგრამ მინდა რომ რაღაც კარგი თუ გამოჩნდება, რატომაც არა. გამომწევი ბოლომ